მოგესალმებით ჩვენ ძირფასება, ჩემო კარგებო, ჩემო მშვენიერებო და დღეს ეს ჩემი სიტყვა მართლა ათმაგად გეკუთვნის თქვენ. ეს დღეები მქონდა რაღაც ძალიან სასწაულად ბევრი კონსულტაციები. მადლობა ყველას, ვინც მინდობა. მაგრამ აი ამ კონსულტაციებმა, ისეთ რა არის, ასე და შემგონია რომ ეს რაღაც სასწაული ადამიანები, სასწაული გოგოები მოდიოდნენ კონსულტაციაზე და სულ ვეძებ დაკარგულ პარტნიორებს. ამ დროს, არ ვიცი, სად რამ შეისრუთა, ყველას თავისი რაღაცა მომენტები აქვს, რაღაც შეისრუთა, მაგრამ დღეს, ეხა ეჯერ ეხა ამ ვიდეოს რო წერ, არ ვიცი რას დავარგმევ, ეხა თქვენ უკვე იცით, იმიტომ რომ უკვე მერე როცა დავდებ მაშინ დავარგმევ, მაგრამ დღეს რატომღაც მინდა თქვენ მოგცეთ ნუგეში. ანუ ამ შვენიერ გოგოებს, ამ შვენიერ კალბატონებს, ამ შვენიერ რაღაც სასწაულე გოგოებს, ვინც მოდის ჩემთან, მოდით ვნახოთ ჩვენ დღეს, აი რა სიხარული გელოდება თქვენ, ხო? იმიტომ რომ დაიმსახურეთ, სულ ყველა ხართ რაღაც, აი მე რომ წერტ თვილ სიტყვებს, რომ სასწაული ხართ, უნიკალური თქვენ სიგივენაერი ხართ, იმიტომ რომ ეს არის როგორი მომენტი, ყოველთვის ჩვენთან მოდიან ესეთი ადამიანები უმრავლეს შემთხვევაში, აი როგორიც ჩვენ თვითონ ვართ და არავითარ შემთხვევაში კი მოდიან სხვადასხვა ადამიანები, ნუ ხა ეგ უკვე ბევრჯერ მითქვამს, რომ ეს ასე წოდებული ცუდი ადამიანები ვინც არიან, ესენი კარგები არიან პრინციპში, იმიტომ რომ გვეხმარებიან ჩვენს ამოცანებში რა, რაც ჩვენ მასულმა ჩაიფიქრა, როცა მოდიოდა დედამიწაზე. მაგრამ მე დღეს მინდა ვნახო, აი რა თქმა უნდა, ახლა განვიხილავთ ჩვენ სივრცეს, მაგრამ დღეს დასტა რო ავიღე, პირველი აი ეს იყო ვარსკვლავი მთვარე ადამიანი, აი აქ არის განზომილება, ანუ ეს უყოდ არკანები აჩვენებენ როგორ ქალს, იცით, აი სასწაულს ქალს, რომელიც არის მართლა ულამაზესი, მართლა უნიჭიერესი, მართლა რაღაცა აი გადავსებული არის ქალური ენერგიებით, რომელიც არის აი ამოუცნობი და რომელიც გინდა რომ ამოიცნო რა, მაგრამ აი არ გამოდის რა, იმიტომ რომ სულ აი ქალი მაშინ არის საინტერესო, როცა შენ სულ იძიებ და ვერ პოვლობ იმ პასუხს, შენ ვინ ახარ, აი მაშინ ხარ საინტერესო და ეხლა თქვენ მაქსიმალურად ცდილობთ რომ სამე მაღალი არკანი, ეხლა აი აქ რაც დამედო, ხა მე რა თქმა უნდა კიდე ვნახავ, მაგრამ აქ უკვე მეუბნებიან რომ თქვენ პრინციპში ხართ როგორ, აი აქ ისტერიჩკები, ვიღაცები აი არ მაჩვენებენ, ეგ ადამიანებმა რომელმაც ბევრი რამ გამოიარა უკვე ცხოვრებაში და უკვე იცის რომ ამ ისტერიკებით, ამ კივილით, ამ წივილით, ან რაღაცა მომენტებით ვერაფერს ვერ გამოასწორებს და ადამიანი რომელმა აი თქვენ რაღაც სულიერად ისეთი ტრანსფორმაციები გაქვთ გამოვლილი და ისეთი ძალა გაქვთ მოკრებული და ისეთი სიბრძნე, რომელიც აი ბევრს შეშურდეს რა. აქ ეს არის როგორ, ასეთ ენერგიებში მაშინ შეგიძლია მოხდე, როცა შენ მართლა დიდი ხანია მუშაობს შენ თავზე, როცა შენ მართლა ცდილობ მაქსიმალურად რომ ნებისმიერ კითხვაზე ანუ ეძებო პასუხი. არ აქვს მნიშვნელობა აქ უყურებთ ამ ვიდეოს ან ჩემთან ხართ არხზე, სხვებს უყურებთ, უსმენთ, ხო? არ აქვს მაგას მნიშვნელობა, მთავარია ეძებ თქვენ და აი ამ ძიებით თქვენ ვითარდებით, თქვენ უფრო მაგრები ხდებით, თქვენ სასწაულები ხდებით და რა თქმა უნდა, როცა ქალი არის ასეთი დონის, მაგას ჭირდება ძალიან სხვა დონის მამაკაცი, მაგრამ ამავე დროს ის მამაკაცები, ვინც შემოდიან ჩვენ ცხოვრებაში იმისთვის, აი ცოტა ჩვენზე დაბალი განვითარების სულიერზე მაგლაპარაკი ამ წუთში, ეს კიდე იმას ნიშნავს, რომ ეგენი კიდე როგორც დავიწყე, რამდენიც მტკივნეული არ უნდა იყოს, გვეხმარებიან ჩვენ და ესენი რო არ ყოფილიყვნენ, აი როგორც მე ჩემ ტრენინგზე ვლაპარაკობ ხოლმე და ვამბობ იდეალურ პარტნიორებთან, არ არის განვითარება, არ არის და ამიტომ, იმიტომ რომ შეიძლება ზოგს დაუშვათ პირიქით, აი
ეს ყველაფერი ამზადებს იმისათვის, რომ ასეთი ქალის ცხოვრებაში შემოვიდეს მართლა ისეთი პიროვნება, რომელიც დააფასებს ამ ყველაფერს, დააფასებს, მაგრამ არის მომენტები, არის იმაზე ახლა მარტო ვარდისფერსაც ვარებს არ გაგიკეთებთ, რომ ზოგჯერ უკვე ქალი როცა მიდის ამ დონემდე, კიდევაც შეიძლება ფიქრობს, რომ არც მინდა უკვე რა, იმიტომ რომ ყველაფერი იმდად გადავიღალე, რომ ნამდვილად როცა ну знелия ра, роца, раткма онда, нахат, роца шен хар асети, ყველას უნდა კარგი, ხო? და რატკმა უნდა, ეხლა აი ესეთი ძლიერი და ესეთი მაგარი რო ხარ, ყოველთვის მოდიან ისეთი მამაკაცები, რომელიც არიან სუსტი, საერთოდ ეხლა რატკმა უნდა, აი დააკვირდეთ ეხლა, როცა თქვენ ცუდად გაქვთ საქმე სიტყვაზე, როცა თქვა და ან ფული არ სამსახური არაფერი, თითქოს არავის არ შეჭirdები. როცა შენ დგები უკვე ფეხზე, როცა შენ საინტერესო ხარ, როცა შენ ვითარდები, ანუ ეგრევე უნდა ყველას შენთან მოსვლა, ხო? აა ყველას ახსოვ ხარ, ყველას ახსენდები ეგრევე, ყველას უნდა შენთან შეხება, ხო? იმიტომ რომ ყველას უნდა ძლიერი და შეიძლება შემთხვევაში ასეთ ძლიერ ქალებთან მოდიან აი ეს სუსტი მამაკაცები, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ვის არ უნდა ეგეთი ძლიერი, ვის უნდა კაცებს ეხა ძალიან უჭირთ ხოთა შორის თან მithumedes ეხლა აი ვინც მოდის რომ თაობა რომ მოდის ხო 30 წლიდან რომ დაწყებული იქ ყველა არა არა მაგრამ უმრავლესობა თითქოს აი უჭირს აღება პასუხისმგებლობის თავის თავზე და იმიტომ რომ ადვილად მოდის ეხლა ამათთან ქალი გოგოებსაც ეხლა ეს საიდან გაუშვეთ ეს შიშები რომ არიქა და სადღაც გაიქცევა და ჩემთან არ იქნება და მოდი მე მაგას ყველაფერი რასაც მას სურს გავუკეთო და იმ ანუ ყველაფერი რაც უნდა კაც არ უნდა ბრძო კაცი არის მებრძოლე და ჩვენ ქალები ზოგჯერ არ ვაძლევთ იმ საშუალებას იმ კაცებს რომ მებრძოლები იყვნენ ხო ეგრევე პადნოზით ვართმეთ ყველაფერს და მეტომეთ ეს ახლა როცა ხედავთ რომ კაცი სუსტია ჩვენ გვინდა ეს ლამაზი ცხოვრება გქონდეს და ახლა ისეთი პერიოდი არის საერთოდ რომ ქალები თვითონ თუ არ მაძლევ მე წავალ და მე მოვიპოვი ამ კაი ცხოვრებას ხო და მიდიან საზღვარგარეთ მუშაობენ და ასე შემდეგ იმისეთ იმ თვითონ თავის თავსაც არჩენენ და ოჯახებსაც მე მაგალითად რომ მკითხო ეს არ არის კარგი ეს არის ძალიან ცუდი და ეს არის ყველა კაცის სირცხვილი რომ კაცი უშვებს ქალს იმ თვითონ სახში და ქალი იძულებულია რომ იმუშაოს იმისთვის რომ შვილები არჩინოს განათლება მისცეს და ასე შემდეგ. მე მაგარი ძალიან წინამდებია, ნუ ეს პირადი ჩემი აზრი. რა თქმა უნდა ეს არის ნიშნავს ხლა რომ დაუშვოთ ახლა. Ну, მე მასეთი. იმიტომ რომ მე მაგალითად სხვათაშორის როცა საქართველოდან წავედი როცა ჩემი მეუღლე გარდაიცვალა, ჩემი შვილების мама, რომელიც იყო უმაღლესი დონის ადამიანი, აი ზუსტად ესეთი კაცი იყო, რომელიც აი ქალმა რო იოცნებოს. ამიტომ მე ვაძლევ ჩემ თავს უფლებას, რომ თქვა, რომ არსებობენ ეგეთი მამაკაცები, რომ გარშემო ჩემთან აი უამრავი ხალხი არის და ერთისგან არ გამიგია და უშ ამ ადამიანზე ცუდი, იმიტომ რომ უმაღლესი დონის პიროვნება იყო. და როცა დავტოვე მე საქართველოს და დაუბრუნდე 12 წლის მერე, მე ვიყავი გაოცებული, საწავიდნენ. სად? აი ეს პერიოდი როცა შეიცვალა, რომ სულ ყველა გოგოები წავიდნენ საზღვარგარეთ, გაიზარდნენ ეს ბიჭები, იმით რომ დედა უგზავნის ფულს, რომ მე ახლა უკვე ეს სექსის თემაც უკვე აღარ არის ისე, რომ ეს ქალიშვილობა სადღაც დაიკარგა და თუ იპოვე ახლა ეს წამალებით არის, ხო? ანუ ბევრი რაღაცა მე ახლა მაგლაპარაკი უფრო აი ამ ჩვენ სივრცეზე თუ რა ახლა სხვა ფეყნებს მე არ ვეხები, იმიტომ რომ იქ სხვა თავისი წესები და ასე შემდეგ. მაგრამ ჩვენ თვითონ გოგოებმა ბევრი რამე ეტყობა აი და ნუ შევცვალეთ ისე რომ თქვა, ნუ ჩვენ ეს დრო ეგეთი და ამიტომ ხდება ის რაც ხდება, როცა ადრე კაცზე აი ძალიან სხვადასხვაშორის ერთი ძალიან ახლობელი მამაკაცი იყო, რომელმაც მითხრა, რომ სიცით როგორ რომ მე
საერთოდ, აი წარმოიდგინეთ ეს პატარა ისტორია, მე მგონი, ნუ მე უფრო რუსული არქი მაქვს, მატრიცა, დედის მატრიცაზე და იქ ძალიან ბევრი რამ მაქვს მოყოლილი სხვადასხვა ეტაპებზე ურთიერთობის და ჩემი ისტორიებიც არის, მაგრამ ამაზე ცოტას გეტყვით, რომ ადამიანი, რომელსაც წარმოიდგინეთ, ეს იყო 90-იან წლებში, დასაწყისში. ესეც ქართული ადამიანი ბიჭი იყო, რომელიც მე მაშინ რუსეთში ცხოვრობდა და ეს ადამიანი იქ სწავლობდა. ძალიან შეძლებული ოჯახის ადამიანი ბიჭი იყო, ძალიან და იქ სწავლობდა ჩვენთან. შევუყვარდე, მეგობრობდით, არაფერი ჩვენ შორის არ ყოფილა, უბრალოდ ეს მეგობრობა ამ ბიჭს ძალიან უყვარდა თურმე. ძალიან უნდოდა ცოლად, მაგრამ და მე ვიყავი ძალიან, ну, ისეთი мама იყო ჩემი, იქ სადაც ქალაქში ცხოვრობდნენ, სწავლობდნენ ეგენი, ძალიან ცნობილი პიროვნება იყო საკმაოდ და ანუ პატისცემებით უფრო ქართველები ხო საერთოდ, იმიტომ რომ ბევრს ეხმარებოდა და ახლა ასეთი ასეთი კაცის შვილი, რა თქმა უნდა, ყველასთვის სასურველიც იყო, ну, მაგრამ რატო ვყვებ მაგას? ამ ბიჭმა ვერ გაბედა ჩემი წაყვანა და შეთავაზება ცოლობა ვერ შემომთავაზა, რატომ? იმიტომ რომ დაიწყო ეს არეულობა საქართველოში მაშინ, როცა შუქები არ იყო, როცა წყალი, რაღაცა პრობლემები, მაგის სახში იყო შუქიც და წყალიც და ყველაფერი, მაშინ სასაწოდებელი დვიჟოკები და ყველაფერი, მაგრამ ვერ გაბედა. ვერ გაბედა, რომ მე ვაიდო ვერ ამ გოგოს ვერ შეუწყობ ხელს ისე, რომ თქვა, იყოს ბედნიერი. და მერე უკვე წლების მერე, როცა უკვე მიპოვა და მითხრა ეს ყველაფერი, ძალიან მაგარი სიტყვები მითხრა. კაცი რო გაიღვიძებსო ლამაზ ქალთან, რომელიც მას უნდა და უნდა რომ მასთან იყოს, უნდა იფიქროს, რა აჭამოს და რა ჩააცვას ამ ქალს. გაიგეთ? ეს იყო იმედად მნიშვნელოვანი სიტყვები ჩემთვის, რომ ჩემ შვილს როცა ცოლის მოყანა უნდოდა და მითხრა დედა უნდა მოვიყვანო ცოლი, მე ვუთხარი დედა, გახსოვდეს რომ გაიღვიძებ ამ გოგოს და უნდა იფიქრო რა უნდა ჩააცვა და რა დაახურო და მასე ცხოვრობს ჩემი შვილი დღემდე. გაიგეთ? აი ეს მომენტი რომ დაიკარგა. გაიგეთ? აი მე მაგალითად გული მწყდება ძალიან, იმიტომ რომ გაოცებული ვარ იმით, ეს ყველაფერი, ну, იქიდან წამოვიდა, რომ ეხლა ეს გოგოები რომ მოდიან ჩემთან და აი ესეთ უპასუხო და ზუსტად ეხლა და ეს ბიჭი იყო აი იმ ბიჭებზე პატარა და ჩემი შვილიც იმ ბიჭებზე პატარა იყო, როცა აი ეს ყველაფერი ხდებოდა. გაიგეთ? ამიტომ ახლა მე კი არ შემიძლია, მე ვერ ვუტყვი რასოდეს, რომ აი ყველა ასეთი გახდა. არა, ყველა არა. უბრალოდ რაღაც კატეგორია, მოდით ასე ვთქვა, და გოგოება, აი თქვენ ვინც ხარ საზღვარგარეთ, აი თუ გინდა ვისაც ბიჭები ყავთ, ხო, როგორც გინდა ისე გამეკეთ რა, მაგრამ მე გთხოვ თქვენ შეგიძლიათ არ გაითვალის, იმიტომ რომ მე თვითონ ვარ დედა ბიჭის, რომელმაც 17 წლის ასაკიდან, იმიტომ რომ 14 წლის ასაკში დარჩა მამის გარეშე, მამა გარდაეცვალა, თვითონ დადგა ფეხზე, მე მეხმარებოდა, ჯარიც მოიარა და არ იყო ისეთი ბიჭი, რა ძალიან ესეთი ვისა რა, არა, ძალიან იყო, აი ფოიცეთ რა, როგორ არის აი ესე ნათქვამი, რომ აი ოჯახის რა, ну домашний мальчик რა, ესეთი იყო ტიპი და უცბად მამამისის სიკვდილის მერე გახდა კაცი, არასოდეს მაგისთვის არ იყო ის მომენტი, რომ დაუშვოთ მაგან, თქვა, ჩემგან ან ფული მთხოვა. მაგან დაიწყო მუშაობა 16 წლიდან, რუსეთში რო წავიყვანა, კიდან მამა რო გარდაეცვალა და ჩემმა გოგომ ისე დაამთავრა სკოლა, რომ მე არ ვიცოდე საერთოდ რვეული წიგნი რამე, იმიტომ რომ ჩემი ბიჭი მუშაობდა თვითონ და დავიზდა სკოლაფერს უკეთებ და მე არც ვიცოდე, მე მეგონა მე აი ვიყავი როგორც თითქოს და ერთად რაღაცას ჩალიჩობდნენ, ხედავდნენ, რომ დედა რა იყო ცოტა რაღაც პერიოდი სირთულების, გაიგეთ? და 27 წელს ასახში თავისი ფული ნაყიდი პრადოთი დადიოდა და შექმნა ერთ-ერთი საუკეთესო ბიზნესი რუსეთში და ეხა რომ მოუწია საქართველოში დაბრუნება,
ეხლაც აი იბრძვის, ნუ რაღაც იმ მოვლენების გამო რაც ახლა ხდება, იბრძვის და მაინც აი გადის რა, იქ იმიტომ რომ იცის რომ დედასთან არც ფული უნდა აიღოს, არც ცოლისგან, კაცია და თვითონ უნდა ყველაფერს გაუმყარდეს. ამიტომ ჩემო გოგოებო, ჩემო ლამაზებო, გთხოვთ ძალიან, ნუ აბუჭებ თქვენ ბიჭებს, ძალიან გთხოვთ, რომ თქვენ რომ მიდიხართ და თქვენ რომ წვალობთ და მე ვიცი როგორ წვალობთ თქვენ და უგზავნით თქვენ ქმრებს, თქვენ კაცებს, თქვენს შვილებს, დიდ შვილებს, ბიჭებს, გოგოს რამდენიც გინდა დაეხმარეთ, ბიჭებს. თქვენ ფიქრობთ, რომ აი ხა მე რო არა ვარ მისგვერდით, მე მაგით აი თითქოს აი შევისყიდო ჩემი აი ეს ყველაფერი და მე უნდა გავუკეთო, რატო ის კაცეთ რა მე წამდე კი. და მე რო უკვე კაცია. თვითონ. გაიგეთ ლამაზობო, მე არ გასწავლე ჭკუას, მე თვითონ გავზარდე ჩემი შვილები, ობოლიორი ბავშვი 24 წელსაში დავკრივდე. და მე ვიცი რასაც გეუბნები, ჩემო კარგებო, მეც მინდოდა, მეც ახლა აი კიდევ კაი მართლა მაშინ გადავედი იმ პერიოდში რუსეთში, თორემ მეც გივეს გავაკეთე და წავიდოდი სადღაც სხვა ქვეყანაში და სადღაც ვივირავდი, სადღაც ვიღაცას მოვლენდი და ჩემი შვილებს ყველაფერს შედენდი. მე ეს არ მაგრამ ღმერთმა დამიპარა, იმიტომ რომ ეს არ არის სწორი. არ არის სწორი, გაიგეთ ჩემო ლამაზებო, ჩვენ თვითონ ვაფუჭებთ ამ კაცებს, თვითონ. მოდით ახლა ვნახოთ, ნუ ვინც ჩემთან არის, არ გიცით თქვენ უკვე, რომ მე არა მაქვს მხოლოდ აროს გაშლები და ჩვენ ახლა გითხავთ, არა ვარ დაყავი, ჩვენ ვარჩევთ სიტუაციაზე და ჩემი მისია რომ თქვენ დაგეხმაროთ იმ ცოდნით, რაც ცოდნაც მე მაქვს, ამიტომ ნუ ვისაც მოსწონს ვინც პირველად არის და მოგეწონა დარჩით, ვინსაც უნდა მხოლოდ მხოლოდ გაშლები, რომ ბიჭიყო როდის მოვა და ბიჭიყო როდის წავა და ბიჭიყო რას ფიქრობს, ეს არ არის ჩემ არხზე, ეს არის სხვა და პლუს კიდე გაშლებზე ჩემთან ვინც მოდის, ყველას ვამბობ და ვეუბნები, მე მაქვს კიდე ორი ინსტრუმენტი, ბედის მადრიცა და მე ყოველთვის ვარჩევ ბედის მადრიცასთან ერთად. მე არა მაქვს აქ პაგადაშკები რა, რომ აი ვიმკითხაო. თქვენ რომ მოდიხართ ჩემთან, მე უნდა მოგცე თქვენ სრული პასუხი ყველაფერზე. რისთვის, რატო, რა უნდა გააკეთო? რომ შეგიმსუბუქო და არა უბრალოდ გითხრა, რომ რაღაცა ну მე არ აი ეს შეგიძლიათ დაქალთან გაარჩიოთ, რომ აი საზეზღარიე და რატომ ასე მომიქცა. სა დაქალთან რატომ არა? მაგრამ თუ გინდათ სიღრმეს სეული გარჩევა და გაგება რა მოიყვანა, რა ჩემ ცხოვრებაში რა ხდება, მე რას არ ვაკეთებ სწორედ, რა ჯანდაბა მეტაგება, რომ მე აი ესეთი რატო მე ვცდილობ და არ აი ეს მადრიცა ჩვენ გეუბნება რა გახშენ რა დანაშაული მეც გეტყვით ახლა თქვენ რომ თქვენთან ახლა გულღია უნდა ვიყო, იმიტომ რომ ახლა მე თქვენ, ნუ მისია მაქვს ასეთი ღმერთო ჩემო, ეს ძალიან ნუ მაღალნად ქვამია, მაგრამ ნუ ყოველას ჩვენთანგან გვაქვს ჩვენი მისია. მე რო გეუბნები თქვენ რომ აი წარსულიდან წარსულს ესე გოგოები ახლა ვინც იყვნენ ახლა ამ დღეებში კონსულტაციაზე, ყოველას უთხარიან ახლა თქვენს გეუბნებით. როცა ვამბობ ხოლმე და გეუბნებით, რომ აი კარმა წინა ცხოვრებაში თქვენ რაც დაგემართათ, ეს კი, იმიტომ რომ არის კარმა ძველი, არის კარმა ახალი. კარმა რომელიც, ანუ ეს ის რაც ჩვენ ჩავიდინეთ როდესღაც, მე აუცილებლად ჩვენ დაგვიბრუნდება, მით უფრო ჩვენ თუ ვიცოდით, რომ არასწორედ ვიქცევით, მაგრამ მაინც ვაკეთებთ. რა თქმა უნდა, ეს როცა ჩვენ არ ვიცით რატომ ხდება ის, რაც ხდება ჩემ ცხოვრებაში, ან რატომ არ ხდება, მე ყველაფერს ვაკეთებ იმისთვის, რომ მოხდეს, მაგრამ არ ხდება. ეს არის ყველაფერი ძველი კარმა. ის, რასაც ჩვენ ვიღებთ ამ ცხოვრებაში, ეს არის ახალი კარმა. მაგრამ რადგან მე ამ თემებში ვარ, მე არაფერს არ ამპატიობენ, პატარა რაღაცასაც არ ამპატიობენ და ამიტომ ამ დღეებში მქონდა ძალიან მძიმე პერიოდი. და ეს პერიოდი იყო ზუსტად იმასთან დაკავშირებული, რაც მე ჩავედინე 18 წლის უკან. და ანუ ესე იგი, აი მაჩვენეს შენ ხო მუშაობ ამ თემებთან, ხო? ამიტომ უნდა იცოდე შიგნიდან, აი მიიღე. აი მიიღე და აი დავინახე ერთი ერთში,
როგორ ბრუნდება კარმა სინამდვილეში. Და სპეციალური ძალიან ძიმეა და ძალიან მწარია. მაგრამ ну უნდა გამევლო ალბათ, ну პირველ რიგში რომეც ახლა გამეგო და რო არაფერი არ ხდება ისე რომ თქვა, ახლა შენ ჩაიდინე და მე შენ ახლა უკან არ დაგიბრუნდა, ხო? და თქვენს რომ ეს გაგაფრთხილოთ. იმიტომ რომ ჩემნაირი ადამიანები, ვინც ვართ, ვისაც გვაძლევენ ამ ცოდნას, ვართ იმისთვის, რომ სხვებს მერე დავეხმაროთ ჩვენი მაგალითით. ამიტომ ეს აი მე-17 ენერგია, ვისაც აქვს მადრესაში, ეს არის ვარსკვლავის ენერგია, ეს არის ენერგია იმ ადამიანების, ვინც თვითონ გადის ბევრ რამეს, ხო, კარმული, ანუ როგორ არის ეს თავისი მაგალითით ეხმარება სხვებს, რომ მათი კარმა გამოსწორდეს. აიგეთ რა ხდება, ამიტომ ძალიან დაუფიქრდი, ამიტომ ну, чемთანაც რა თქმა უნდა, დარჩებიან და სულ იქნებიან ის ადამიანები, ვინც არის, ანუ ყველა ჩემნაირ ადამიანს, თქო სპეციალისტებს, ხო, აი ესეთ ეზოტერიკოსებს და ექსპერტებს, რა თქმა უნდა, ყავ თავისი რაოდენობა ადამიანების, ვინც მისგან უშუალოდ უნდა მიიღოს ინფორმაცია. შეიძლება აი ახლა რამდენი ადამიანი არის აქვს გამოწერილი ჩემი არქი, მაგრამ შეიძლება დღეს მოვიდეს ადამიანი, რომელიც თქვათ უკვე ერთი წელი საათარში მოდიოდა ჩემ არხზე. მაგრამ მანამდე დღეს შემოვიდა მოისმენს იმას, რასაც ვამბობდა. ის ადამიანი, რომელიც სულ ყურებს დაუშვებს ჩემ გაშლებს, მანამდე დღეს არ მოხდება ამ გაშლაში და შეიძლება ახალი ადამიანი ვიღაცა შემოვა, ვისაც მარტო ვისაც საჭირო იყო და უნდა მოესმინა ეს ინფორმაცია. გაიგეთ? ამიტომ მე თქვენთან ვარ ძალიან გახსნილი და გულღია, არაფერს არ გიმალავთ, რომ უკვე მივიღე ყველანაირი პროცესები, რომელიც მიდის ჩემ ცხოვრებაში, მივხვდი კონსულტაციებისგანაც, თქვენი კომენტარებისგანაც, რომ ეს ყველაფერი თქვენთვის საჭირო. და იმედი მაქვს, რომ გეხმარებით, რაც ძალიან გამეხარდება, თუნდაც ახლა აი თქვენგან რავიც რამდენიმე ადამიანისთვის იყოს მისაღები ეს ინფორმაციები, მე აი ღმერთის მადლიერე ვარ. თქვენ კომენტარებს რო კითხულობ, აი ვივსები და აი გეფიცებით, დამიჯერეთ, აი ყველა კომენტარებს რო კითხულობ, მე თქვენ ყველა კომენტარებს, ვინც მიწერს, გლოცავთ. იმიტომ რომ თქვენ თვითონაც ვერ ხვდებით რამხელა რაღაცას მაძლევთ, თქვენი გულის რაღაც ნაწილს მაძლევთ, თქვენი ეს თქვენი მადლიერება არის ისეთია ჩემთვის, რომ აი ბევრჯერ მიტირია კიდევ, ასე რომ ღმერთო რანაირად არის აი ესეთი მადლიერება, რომ აი ანუ გადასებული ვარ რა, იმიტომ რომ და ამ ვერ გწერთ, რა თქმა უნდა, ხა მე მინდა რომ თქვა ეს დრო გულებს კი გიგზავნით, მაგრამ რო უფრო ჩაგიწეროთ ვიდეო, კიდევ იყო თქვენთვის საჭირო და უამრავი კონსულტაციებიც მაგ დროც ხო მინდა მაგისტრის და რესურსი, მაგრამ თითეული თქვენი გული, თქვენი სიტყვა, თქვენი რაღაც აი არის ჩემთვის ვერ წარმოიდგენთ რა ხელა ნიშნულობა, იმიტომ რომ მთელი გულით ვარ თქვენთან და მინდა რომ ნამდვილად მიყვარხართ, მართლა მიყვარხართ, ჩემი მონათესავე სულები ხართ, რა თქმა უნდა, აბა ვინ მოა ჩემთან და მინდა რომ ბედნიერები იყო. და დღეს ახლა მოდით ბევრი ну, მე ვფიქრობ, რომ საჭირო იყო ჩვენი საუბარი დღეს და მე მინდა რომ დროის არ მოდის, მე მუშაობ, ის ანუ რაც მოდის ინფორმაცია, მე დიდი ხანია ვიჯექი და მეთქე ამ ჩემ გოგოებს დღეს რა ველაპარაკო, რა ვუთხრა და აი ეს ინფორმაცია წამოვიდა, იმედი მაქვს რომ ეს საჭირო იყო თქვენთვის. ეხლა რა თქმა უნდა, მე ვნახავ ეხლა უცბა დედოფალი ვინარი და უბრალოდ ვნახოთ, აი რა გელოდება წინ სასიხარულო, რა სიხარული გელოდება თქვენ. აი ეს მინდა რომ თქვენ იცოდეთ რა და განწყობა გქონდეთ იმის მიუხედავად, რაც არ უნდა იყოს თქვენ ცხოვრებაში, მაქსიმალურად ეცადეთ გული არ ჩაფედოთ, მაქსიმალურად ეცადეთ პოზიტიურად განწყობა, მაქსიმალურად ეცადეთ რომ აი ერთმანეთს სიკეთებ უსურვოთ რა, მაქსიმალურად და ნახავთ თქვენ როგორ დაგიბრუნდებათ. Ну, шромели гого мყავს, აქ კი ბატონო, აქ ох, გოგოებო. მე შემიძლია თქვენ მოგიმოცო. თქვენ სივრცეში არის ორი мамаკაცი, უგო მაჩვენეს. ორი мамаკაცი. მაგრამ, ეხა ნახეთ რა ხდება აქ. აი, აქ თქვენ სივრცეში ეხა რა ხდება.
დარდი, მოდით ასე ვთქვათ, მიუღებლობა ნახეთ რა ხდება. აი აქ როგორი მიუღებლობა, თქვენ დიდი ხანია გქონდათ ურთიერთობა ადამიანთან, რომელიც თქვენ მართლა გიყვარდათ გულით, კი ბატონო. ეს ადამიანი იყო თქვენთვის მნიშვნელოვანი, მაგრამ ეხლა ხართ რომ ვიცით ძალიან ბევრი გაჩნდებული, შეიძლება გოგოები ამ შემთხვევაში ეს ამას ვაჩვენებენ კიდევაც, რომ იყო მამაკაცი, რომელიც მართლა თქვენთვის მნიშვნელოვანი იყო და რომელიც გიყვარდათ. Ну, თუ ორი მამაკაცი ყავს, შეიძლება ქმარი ყავს და თქვათ საყვარელი ადამიანი. Ну, მოდით ასე დავარქვათ. და მაჩვენებენ იმას, რომ აი იმ ადამიანმა, რომელიც თქვენ გიყვარდით, რაღაცა გული გადკენათ, მაგრამ როგორ არის, აი იმიტომ რომ ძალიან ბევრს დებდით მაგ სიყვარულში, ძალიან ბევრს აძლევდით ამ ადამიანს, მაგრამ და შეიძლება ეხლა ეს თუ არა ყავ თქვენ არც ქმარი რაღაც, აქ შეიძლება თქვენ ფიქრობთ უკვე, რომ იმდენი ჩავდე მე ამ ადამიანში, რომელიც მიყვარდა, ხო? მინდოდა რომ ყოფილიყო ეს პენტაკლების თქვათ მეფე, ან ქმარი ყოფილიყო, ან ადამიანი, რომელიც თქვათ ახლა შეიძლებოდა უფრო გაიზრდებოდა თქვენს სივრცეში, მაგრამ არ მოხდა ეს ყველაფერი. არ მოხდა. აქ უკვე მაჩვენებენ რას, იცით? აი თქვენ მართლა ძალიან ნაწყენი ხართ აქ, ძალიან ნაწყენი, იმიტომ რომ ეს ადამიანი მართლა იყო თქვენთვის აი როგორ გითხრათ, თქვენი სული იყო თქვენი ეს ადამიანი და ნამდვილად ეხლა მაჩვენებენ, რომ უზომოდ თქვენ გაქვთ ეხლა გული ნატკენი, რომ აი იცით როგორ დავკარგე სიყვარული, დავკარგე ეს სიყვარული, კი ბატონო, იმიტომ რომ ეს ადამიანი ადგა და ისე იცით როგორ არის, ისეთი რამე გააკეთა შეიძლება რომ თქვენ, ну მართლა ძალიან გააოცეთ, მაგრამ აქ შემიძლია გითხრათ, რომ მოდით ასე ვთქვათ, ამ ადამიანს ჰქონდა ძალიან დიდი მისია. ყველაზე დიდი მისია იყო ის, რომ თქვენ თუ დღეს დაუშვათ, იმიტომ რომ თქვენ იცით უკვე ჩემი მიდგომა, ყურუმი ქალი როცა მოდის, მე პატივს ვცემ ყურუმ ქალს და ყოველთვის პირველი რასაც ვამბობ ეს, რომ უამრავ, ანუ აი აქ უმეტესობა თქვენი, აი თქვენის მიყურებს დღეს ბევრმა. ეს იყო თქვენი დიდი ნახტომი ეზოტერიკაში. თქვენ გახდეთ რაღაც ანთროპოსია ერთი თქვათ, ხო? ან თუ იყავეთ უფრო მეტი გახდით პროფესიონალურად, აი პროფესიონალი გახდით, ანუ ისეთი ანუ ამ ადამიანმა ძალიან დიდი ნახტომი მოგცა თქვენ იმაში, რომ გახსნათ თქვენი ნიჭი, მოდით ასე ვთქვათ, თქვენი ინტუიცია, თქვენი ის საკრალური ცოდნა, რომელიც თქვენში დევს, თუ არა გაიხსნება. Ну, винце ხა ჩვენთან მოდის და ჩვენ матриცას ვარჩევთ მთლიანად, რა თქმა უნდა, რომ მიიღებს თავის უკვე PDF ფორმატში, რომ მიიღებს ამ მთლიან ინფორმაციას, იქ კიდე თქვენ შეგიძლიათ ნახოთ, ანუ რა რესურსები გაქვთ, რა ნიჭი გაქვთ და ასე შემდეგ, რა პირადი და სოციალური და სულიერი დანიშნულება გაქვთ და აი იმას რო კიდე რო კარგად რო წაიკითხავთ, ვისაც გაქვთ უკვე გადაიკითხეთ და მიუხვდები თქვენ რამხელა ამ კაცმა მოგცა თქვენ აი ამ საქციელით, ამ სუყოლაფრით გახსნა თქვენში რაღაცა, რაც თქვენ შეიძლება თქვა საიდუმლო თქონდა, ნუ ადრე არ ქონდათ გახსნილი, გაიგეთ? აი ეგეთი მომენტი, რაღაცა ცოდნა უფრო გაძლიერებული გახდეთ თქვენ, დააკვირდეთ, იმიტომ რომ მატრიცაში არის, აი მე რო გახსენი ჩემ მატრიცამ, აი შოკში ჩავარდე რა, რო ასე როგორ შეიძლება, აი სუმცირე ის ორი ფაქტი, რომ მე მთელი ცხოვრება მინდოდა ბავშვობიდან, რაც დავიბადე მასწავლებლობა და ცოტა რომ გავიზარდე სკოლის დირექტორობა და რომ გავხსენი ეს მატრიცა და გაშიფრება დავიწყე, ეწერა პირველი რესურსით მასწავლებელი, ნიჭით სკოლის დირექტორი. აი ესე იგი გეფიცებით, რომ ეს იყო ჩემი შოკი, რომ აი სხვა რამეც რო აღარაფერი არ თქვა, რაც კიდე იქ ვიპოვა. გაიგეთ? ამიტომ შეიძლება ზოგჯერ ჩვენ ვერ ხვდებით, აი კიდე რა გახსნა ჩემში, რა გახსნა. აი რო გადაიკითხავთ იქ, მიხვდებით, რომ აი თუ მართალია, სანამ ეს შემოვიდა და მე მართლა არ ვიყავი ეგრე, უი მე ეს არ დავაკვირდე, ნახე მართლა, აი ეგრო შემოვიდა იმის ვერ. აი ეს არის ბედის მატრიცა და ეს ადამიანი მნიშვნელოვანი იყო.
რო თქვენში გახსნა, მაგან რაღაც კი ბატონო. აჰა. კი ბატონო, კი ბატონო და მაგარი სიძლი ორი ტუზე. ანუ პრინციპში ამ ადამიანის ხო ვინც ახლა გული გადკენათ, ვინც ახლა თითქოს აი ეს უთბილისი სიყვარული და გაკარგინათ, ხო? აა ვინც გიშალათ ბევრი ნერვები და უძილო ღამეები გქონდათ. ამაგან მაგისი შემოსვლა იყო თქვენთვის მნიშვნელოვანი, მაგან თქვენ გაგიხსნათ რაღაცა, ანუ სიძლიერე გახსნათ თქვენში და უფრო შეიძლება გოგოებოთ, ესეც დააკვირდეთ ზოგი ზოგმა დაუშვათ გაუმჯობესა თავისი ფინანსური მდგომარეობა. დააკვირდით. დააკვირდით, იმიტომ რომ როგორ არის იცით, ანუ თუნდაც ის ფაქტორი სიტყვაზე ვიძახე, რომ თქვენ დაუშვათ ფიქრობდით, რომ აი ეს სულელური გოგობა მაპატიეთ, რომ კაცს უნდა გაუგზავნო და რაღაცა უნდა გააუკეთო, თქვენ მაინც ფიქრობდით კიდე რითი გავაუმჯობესო ჩემი ფინანსური მდგომარეობა და ის გაიზარდა. ნუ ეს ძალიან არ არის კაი, მაგრამ ნუ დაუშვათ. ანუ ეს მომენტიც რა, მაგრამ აქ თითქოს ახალი ახალი ტაბზეც ნუ გაგიყვანათ ამ ადამიანმა, გაიგეთ რა. შეიძლება ხოგებნეთ, აი უფრო რაღაც წინსვლა, სიძლიერე, ახალი პროფესია, ახალი საქმე, ახალი ცხოვრება, ახალი სიძლიერე, თქვენ უფრო გაძლიერდით ამ. თუნდაც შეიძლება იმის გამო, რომ არ გეხმარება, თუნდაც იმის გამო, რომ ეს ადამიანი არაფერს არ აკეთებდა, თქვა, თქვენ უფრო დებდით თქვა ამ ურთიერთობაში ყველაფერს ხათია. აი თუნდაც შემიძლია თქვა, რომ ამ ადამიანმა დადო ბევრი რაღაცა თქვენს ურთიერთობაში, იყოს ეს ზოგ აქვს ეს, ნუ დადებით, ზოგი უარყოფით, გაიგეთ, მაგრამ ამ ყველაფერმა თქვენ მოგიტანა დიდი შანსი თქვენი სიძლიერეზე, კი ბატონო, აი გამარჯვებული ხარ თქვენ. ბევრი რამ ისწავლეთ და ბევრი თქვენთაგანმა შეცვალა თქვენი ცხოვრება. იმდა გამარჯვებული ხართ, გაიგეთ, თქვენ მოერიეთ ბევრ რაღაცას, რაღაცა გაკვეთილი რაც იყო, მასთან თქვენ მაგრად, ну, მაგრად გასწავლოთ რა ამ ურთიერთობამ. აგერ მოვიდა აქ თასების დედოფალი, გვერდხების დედოფალი და არის აქ ისე რა, პეტრი. ანუ იცით როგორ არის? აქ თქვენ გახდეთ, აქ, ну, მართლა ძალიან მგრძნობიარე ხარი ხართ, ძალიან ემპათი ხართ, ძალიან ესეთი ადამიანია, რომელსაც შეუძლია ნებისმიერ ადამიანს მისცეს ნუგეში დაეხმაროს და აქ ეს ყველაფერი კიდე ნახეთ, ანუ აქ მაგარი წინსვლა მოხდა. მაგარი თქვენ თვითონ თითქოს აი უფრო გაიზარდეთ, უფრო შეიძლება ზოგი გადავიდა სხვა ქალაქში, სხვა ქვეყანაში, ზოგი თქვა პროფესიაში წავალ, ზოგი აი ამ даже შეიძლება მომენტ ნახეთ, ის კაცი უბრალოდ იწვე დივანზე სიტყვაზე ვიძახე, ხო, ან არაფერს არ აკეთებდა, აი საშკარაოდ, ხო, რომ იცენ ხო, აი ზოგი კაცი ხო არის თქო, აი თავის ქალს უკეთებს კარიერას, არა, მაგრამ თავისი უსაქციელოდ უმოქმედებით და კი თქვენ გაგაძლიერა და თქვენ თვითონ მაინც ეს წინსვლა მოიპოვეთ. კი, კი, კი და კი. კი ბატონო, იმიტომ რომ თქვენ მართლა აი როგორ გითხრათ, მაგრამ ეხლა ძალიან გქონდათ ალბათ იმ ადამიანზე მიჯაჭვლება, მაგრამ აქ მაჩვენებენ, რომ ეს უკვე წავიდა, მაგრამ თქვენ თვითონ გახდით ისეთი ძლიერი, მიმზიდველი, ბევრმა თქვენთანგანმა თავს მიხედა სხვანაირად. თქვენ ისეთი ადამიანი ხართ, რომ ისეთი ქალი, რომ აი როგორ გითხრათ, ნუ ეხლა ქალი როცა არის მე-15 ენერგიაში, ეს არის რაღაცა სასწაული, თქვენი მოტყუება, თქვენი რაღაცნაირად ეხლა შეუძლებელი გახდა, თქვენ მშვენიერად კარგად უკვე შეისწავლეთ ეს ოქი. კი, კი. თქვენ უკვე ისეთი გოგო ხართ, ბევრი რაღაცა გაიარეთ, ბევრი ტკივილი, მაგრამ ამ ტკივილმა თქვენ გაგზარდათ. და აქ არ გამიკვირდება, რომ ძალიან ბევრი თქვენთაგანი არის ისეთი ადამიანი, რომელიც ეხმარება სხვებს, რომელსაც უსმენენ, რომელსაც ანუ ცოდნა და აი ამ ტკივილმა და ამ რთულმა გზამ მისცა ისეთი უნარი, რომ შეუძლია
იყო საჭირო სხვებისთვის. Მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენთაგანი ბევრი გოგო არის, რომელიც აი თუნდაც სიტყვით, თუნდაც გმედებით, ну რაღაც სიტყვით შეგიძლია სხვები დაეხმართ, თუნდაც პროფესიით არ არის. Ну თუ ახლა ჩვენ ეზოტერიკას შევეხოთ, რა თქმა უნდა, თქვენ ახლა მოდიან თქვენთან ხალხი, ყველა ვარიანტში ადამიანებს ეხმარებით, იმიტომ რომ ძალიან, რა თქმა უნდა, ახლა ეზოტერიკაში ადამიანი არასოდეს არ მოვა ისეთი, ვინც ახლა თვითონ არა აქვს, ვისაც არა აქვს თვითონ გამოვლილი თქვა ეს ტივილები და რაღაცები და ამიტომ და რა თქმა უნდა მე როგორც შენ გოგოებს ვეუბნებით, შენ მოსწავლეებს, რომ თქვენთან ყოველთვის მოვლენ ადამიანები იგივე სიტუაციებით, იგივე პრობლემებით, რაც თქვენ ან გაიარეთ, ან გადიხართ, ან უნდა გაიაროთ და უკვე რაღაცა თუ დაურჩ რამე უცხო თემა შემოვიდა, ისე კი შენ უნდა იყო მზადრო, ან რაღაცა იქნება რა და ეს ძალიან მაგარი რაღაცა, იმიტომ რომ შენ როცა არ ახარ მკითხავი, შენ როცა ხარ ტარო ფსიქოლოგი, იმიტომ რომ ტარო ფსიქოლოგი ჩემთან გოგოები ხდებიან ტარო ფსიქოლოგი, იმიტომ რომ ეს არის ტარო, არის პირველი ფსიქოლოგიის წიგნი და ჩვენ სწავლობთ ამ ყველაფერს აბსოლუტურად გავდივარ და ამიტომ ტარო ფსიქოლოგი უკვე ხარ შენ და მაგრამ მე რა თქმა უნდა კიდე განვითარება გჭირდება, უკვე სურვილი გიჩნდება კიდე რამე გავიგო რაღაც თემებზე და ამიტომ უკვე საინტერესო ეს ადამიანთან თუნდაც კონსულტაციაზე მისვლა, იმიტომ რომ მარტო კიდე ერთხელ გაგიმეორე ბიჭიკო რა ქნა და ბიჭიკომ როგორ ქნა, მარტო მაგას არ მიიღო და პულის წვილი არ გადაიხდით. Ну, ту гиდეთ მაგას ჩემ მოსწავლეები, ნახოთ, უნიკალური გოგოები მყავს, მერც მადლობა, ძალიან მაგარი გოგოები მყავს, არ მცხვენია არც ერთის, არ შემცხვება რომ მაგათმა თქვან რომ მე ვალენტინა ბარბაკაძის მოსწავლე ვარ, ყველა სერტიფიკატებს მივცემ, იმიტომ რომ მაგრები მყავს, აი იცენ ჩემო გოგოებმა რომ ყველა არც ერთი არ მიიღებს ჩემგან სერტიფიკატს, თუ არ ჩამაბარებენ ყველაფერს ისე როგორც მე მინდა, რომ იყოს. მაგრამ მეანდრები მყავს, ამიტომ თუ ვისაც გინდათ მომწერეთ და ჩემი თანაშემწე კეთი თქვენ შეგახვედრებს ან ქვემოთ არის კეთის ნომერი მიწერეთ და გოგოები განგიკეთებენ თქვენ გაშლებს. Ну то ჩვენ ჯერ კიდე სწავლობთ, მაგრამ პრაქტიკა, უკვე პრაქტიკას აკეთებ. გოგოები ძალიან ბევრი ყავთ უკვე მსურველები, ვისთანაც უკვე გაუკეთეს გაშლები, ძალიან კმაყოფილები არიან. რა გელოდება თქვენ? ვინც თავისი თავი იცო, ვინც ჩემთან ამ წუთამდე არის და მოითმინა ამ მომენტამდე, რა გაგეხარდება თქვენ? მოდით, ისეთ როგორ ვინც ეხლა უყურებს, ჩვენ ავიღო ზაფხულის ბოლომდე. ვინც ეხლა დაუშვათ შემდეგში უყურებს და ვიდეო აქტუალურია მაშინ, როცა თქვენ გახსენით, ну დაახლოებით ეხლა ერთი თვე, თვენახევა, ორ თვემდე რა, აი ასე ავიღოთ რა. ნახოთ რა სასიხარულო ამბები შემოვა თქვენს ცხოვრებაში, აი ამ პერიოდში რა გაგიხარდება ძალიან. აი ასე ავიღოთ რამდენიმე, ხო სამი იყოს, კაი, სამი იყოს. მინდა აი ამ დასტიკერი და ნახო. Ну, პირველი შემიძლია გითხრათ გოგოებო, აქ თქვენ თქვენ სხვათა შორის თქვენ ძალიან დაფასდება ეს თქვენი ცოდნა. აი ნახეთ, აქ მაგალითად მე შემიძლია თქვა, რაც თქვენ მი აქ ვიღაცასთან იქნება, იცით როგორი, თუ მუშაობ თქვენ დაუშვათ კლიენტებთან, აუცილებლად მოვლენ თქვენთან ადამიანები, ვისაც უნდა თქვენი ცოდნა. სხვა შეგოგები ჩემ მოსწავლებო, თქვენთანაც აუცილებლად მოვლენ ადამიანები, იმიტომ რომ თქვენ უკვე გაქვთ, აი ნახეთ პენტაკლი, აი ნახეთ მოსწავლე არის, აქ პენტაკლი და აქ გნომივით ვიღაც მოდის, ანუ თუ თქვენ დაუშვათ მუშაობთ, დაუშვათ კლიენტებთან, აქ წამოვლენ ძველი კლიენტებიც დაგიბრუნდებიან, აუცილებლად გაგიხარდებათ, იმიტომ რომ შეიძლება როგორი მომენტი თუ დაუშვათ იყო პერიოდი თქვენ ცხოვრებაში ცოტა შეჩერებული, იცოდეთ რომ აუცილებლად მოვლენ. მეორე, შეიძლება თქვენთან თქვენ ვაიმე ახალი გაცნობა და აქ იქნება სხვაობა. სხვაობა ასაკში იქნება. იმიტომ რომ ან თქვენ იქნებით
Ну, სხვაობა, მოდით ახლა სხვაობა, მოდით აბა კიდე გავხსნიმ. სხვაობა ასახში იქნება უეჭველი. ნაკადი იქნება აუცილებლად თქვენთან შემოვა, ახლა ეს კლიენტები, ვისაც თქვენ საჭირო ხართ, აუცილებლად და даже როგორ მომენტი მოდის, იცით, შეიძლება თქვენ ახალი დამწყები ხართ, ხო? მაგრამ მოვლენ თქვენზე უფროსი ადამიანები ასაკეთ. მაგრამ თქვენ გეკნებათ მაგათვისაც ინფორმაცია აუცილებლად. გაიგეთ? აი ეგეთი რაღაცა მოდის რა. კიდე. კი, ნუ აქ წინსვლა არის. აქ წინსვლა თქვენ აქ რაღაცა ტრანსფორმაციის მერე. კიდე გოგოებო, აქ კიდე ნახეთ რა ხდება. შეიძლება კიდე თქვენთან აი მაშვენებენ. ადამიანი რომელიც იყო დაუჟოთ ვინც აი ეს ყველაფერი ჩვენ ვიზეს ლაპარაკობთ შეიძლება ეს იყოს რა ვისაც სხვაობა გაქვთ მით უფრო ვინც წავიდა და ძალიან აი ვინც გული გატკენათ ხო აქ რაღაცა ტრანსფორმაცია ხდება რაღაცა გოგო შეიძლება აქ რას გაიგებთ იცით რო ამ ადამიანმა თუ მოგატყუა, თუ გიღალატა, თუ გული გატკინა, თქვენ ამ ადამიანზე რაღაცას გაიგებთ. გოგოებო, რა არის, იცით, მე მაგალითად შემიძლია გითხრათ, აქ როგორი სიტუაცია ხდება. ეს ადამიანი გამოჩნდება რატო, იცით? მოვა თქვენთან და აგე მომდიში. მაგრამ შეგეხვეწება შეიძლება ბევრი. ანუ როგორ არის ეს? აქ მაჩვენებელი როგორ ისტორიას. შეიძლება თქვენთვის ეს იქნება სასიხარულო, იმიტომ რომ აქ ადამიანმა რომელმაც გული გატკენათ, რომელმაც წავიდა უეცრად რაღაცა და თქვენ გაოგნებული დარჩით, თქვენ ძალიან გაბრაზდით მაგ თემაზე, მაგრამ ეს ადამიანი ჩავარდება მაგარ ტრანსფორმაციაზე, თავის აი ამ საქციელზე პასუხს აგებს, ამას მიულა სიტუაცია. რომელიც გამოაფხიზლებს, აქ ძალიან დიდი ისეთი იქნება მასში, როგორი მომენტი იცით, როცა აი არეულობა რა, ვერ ლაგდები, აი ეგეთი თემა არის და მიხვდება რომ თქვენზე, ну, ანუ არ შეუძლია თქვენს გარეშე მიჯაჭული არის, ეს მიჯაჭულობა არ სადარ წავიდა უფრო მეტად ექნება და ეს ადამიანი აუცილებლად აქ შეგეხმიანებს რა, ანუ რაღაცა მოვა თქვენთან შეტყობინება, მე თქვენ გჭირდებათ ეგა სერიოზული რამეთ მოვა, მოواردება თქვენთან რაღაცა სერიოზული წინადადებით, იმიტომ რომ ძალიან მომენადრე, ძალიან მინდა შენთან, კი მინდა შენ ჩემი, კი შენთან მინდა ყველაფერი, მაგრამ შენაც უდათ ვარ, შენ ხარ ჩემთვის ყველაფერი, მაგრამ გოგოს ჭირდება, უნდა მიიღოს ეს მისთვის სასიხაროა. არა. თქვენ ახალი გზა გეკნებათ უკვე. არჩო, აქ ძალიან ბევრი თქვენთანგანი იწყოს უარს. კი, ზოგი აიღებს ამ შესაძლებლობას და წავა ამ ადამიანთან ისე ურთიერთობაში, მაგრამ მინდა გაგაფრთხილოთ, რომ პრინციპში იგივე იქნება აუცილებლად. მაგრამ იცით რა არის? აქ თუ კიდე ჭირდებათ თქვენ, აქ რაღაცა გახსნა თქვენში თუ არ არის ჯერ დამთავრებული, მაშინ მიიღებთ რა. შეიძლება მიიღებთ, მაგრამ რო გითხრათ, რომ ყველაფერი იქნება როგორც აი თქვათ ძალიან ტკბილი არა. პერიოდი რაღაცა იქნება, შეიძლება საჭირო არის კიდე თქვენთვის, მაგრამ ну ზოგი მიიღებს რა უკან. იმიტომ რომ შეიძლება ისეთი რამე გითხრას, იმან რომ ვერ შეძლებ თუ არის თქმას. იმიტომ რომ რაღაცეც საქციელებს განახებს, რომ მართლა შეიძლება თქვა, რომ არ შემიძლია, რომ უკან არ მიიღო რა. კიდე რა მოდის, კარგი. აი კარგი მოდის ის, რომ მიდის თქვენი ნერვიულობა, თქვენი სევდიანობა, თქვენი
აი როგორ ხართ, იცით, აი გამოდიხართ კრიზისიდან, გამოდიხართ. ანუ ძალიან ცუდად რო იყავით, ყველანაირად კოშიო თავდება ეს თქვენი კრიზისული სიტუაცია, სულიერად რო გული რო გტკიოდათ რა. კი, გამარჯვებული გამოდიხართ. აუცილებლად გექნებათ წინსვლა, იმიტომ რომ გამარჯვებული გამოდიხართ ამ სიტუაციიდან. დაასრულებთ ამ ნერვიულობას, კი ბატონო, მოერევით თქვენს თავს, იმიტომ რომ უკვე იტყვით, რომ არ მჭირდება მე ეს ყველაფერი 100 წელი, მე უკვე არანაირად არ მინდა, კი. უჰუ. კი ბატონო, და მიდიხართ თქვენ სიუბრეში რა. ანუ თქვენ ყველანაირად ეს სიტუაცია, რომელიც თქვენ დღეს გულს კენს, რომ თქვენ ძალიან ცუდად ხართ, თქვენ ნერვიულობთ, თქვენ რა ვიცი რაღაცები გაწუხებს, და ეს ეხება სასიყვარულო თემებს, ანუ რაღაცა გული გტკივა, სული გტკივა. მარტო გრძნობთ თავს, რომ აი ძალიან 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 ცუდად ხართ. ეს პერიოდი ასრულდება, გამოდიხართ თქვენ. კიდე ცოტა, აი ნუ ცოტა სირთულე კი, აქ ძალიან ძნელი სიტუაცია იყო, ძალიან ძალიან, მაგრამ თქვენ ყველაფერს გააკეთებთ და გამოყავთ. ზოგი შეიძლება თქვა, ну да и დაკავდება სამსახურით, რაღაც თემებით, მაგრამ ეს თქვენ მაგაში თქვენ უფრო ძლიერდებით და უფრო კარგად კარგი გახდებით რა, თქვენი ცხოვრება უფრო კი უფრო მაგარი იქნება. კი, მესამე რაღაც ძალიან სულსეთი, ანუ ნახე, თუ რამე სევდა კონდა, თუ რამე ნერვიულობა კონდა, თუ რამე შიში კონდა, თუ დაუშვით თქვენ ეძებდით თქვენს პირად დანიშნულებას, თუ დაუშვით თქვენ ფიქრობდით, რომ საწავედი რა გავაკეთოს, რა არის, სადაა, აი ეს ხო შეიძლება როგორ აი კარო თქვი და მართლა. ნახეთ, როცა ადამიანი ეძებს, ნახეთ, ვეძებ ჩემს პირად დანიშნულებას, ანუ რაც არის, რა არის ჩემში, ხო, რა არის, მითხარით, ფულსაც გადაგიხდით, ოღონდაც მითხარით, რა უნდა ვიპოვო, მითხარით, ჩემი, სადაა, აგიდრო ეს ახალგაზრდა არის და ეს პატარა გნომიკი არის უკვე ასაკიანი, ხო, და შეგვიძლია წავიკითხოთ, რომ დანახა ამის უკავია ხელში პენტაკლი, ანუ ეს არის, ну, საშუალება, რითაც შემიძლია შევიძინო ის, რაც მე მჭირდება, ხო? და ну, ინსტრუმენტია ეს, ხო. და აი ზუსტად ახლა როცა მოდის ადამიანი და ეძებს რა, იმიტომ რომ თვარე ყოველთვის ნახათ ეს გოგო, რომ მიდის ამ გზაზე, ხო? ეს არის ყოველთვის მთვარე არის, როცა რატო ამბობენ ამაზე, რომ აი შიში თქვათ რაღაცა ფორიაკი, იმიტომ რომ ჩვენ მოდის, ну, როგორ არის, იცით, რა თქმა უნდა, ყველას ჩვენთან სუნდა, რომ ჩვენ დავკავდით ჩვენი საქმე. ეხლა მე მაგათ სკოლის დირექტორი რო ვიყავი და ახლა ნუ მთელი ცხოვრება, ну, იცით თქვენ უკვე ახლა მასწავლებლობა და რაღაცა, და ეხლა მე უცბად რო გაიხსნა ეს ჩემში ეს ყველა თემები, გაიყო ჩემი ცხოვრება, ხა მიდი შენ და უთხარი ყოველას, ახლა გამარჯობათ, მე ხა ვალენტინა ბარბაკაძე ვარ, მაგას სკოლის დირექტორი აღარა ვარ, ვარ დაროლოგი და ფსიქოლოგი, ხო? ზოგისთვის ხო შოკი იქნება და რა თქმა უნდა, ხა ჩემ, ну, იყო, ახლა უკვე ყველა მიიღო. მაგრამ ეს მომენტი იყო, რომ, ну, და დღემდე სხვათაშორის ეს ჩემი მეგობრები, ვინც წლები უკვე ჩემთან არიან, შენ ვინ ყოფილ ხარ? მაგას მეუბნები, რომ მართლა მე თვითონაც მიყვირს, მაგრამ შიში ხო ქონდა თავის დროზე, რომ აი როგორ მიმიღებენ, რა სიტყვიან, აი ექსისულელები, ხო? აი ესეთ მდგომარეობა შეიძლება თქვენს გაქვთ. რაღაცა სხვაც, აი დაუშვით იყავი ბუგალტერი და ეხლა მოგინდათ, რომ აი ფლორისტი გახდეთ და თქვენი საყვავილო მაღაზია გახსნათ, ხო? თქვენ ხო ხალო, ამისთანა მაგარი ბუგალტერი იყავი, ამისთანა კარგი შემოსავალი ქონდა, რაღა გეყვავილება და ამ თქვენ თრიცხოვრობა ოცნებობდით და დაუშვით გაიგეთ, რომ აი მართლა ჩემთვის ეს მაგარია და ამოისუნთქეთ და მე უკვე მართლაც განვითარდება ეს თქვენი საქმე იმ დონეზე, რომ თქვენ სულიერადაც იქნებით ბედნიერი, რომ ხარ დაკავებული თქვენი საყვარელი საქმე და პლუს კიდე ფულის შემოსავალიც გექნებათ. გაიგეთ, ანუ აქ დაჟე თქვენ გეუბნეთ, თუ გინდა რომ გამოხვიდე ამ მდგომარეობიდან, სადაც შენ ვერ გრძნობ კარგად თავს, იპოვე შენი პირადი დანიშნულება და ნახე შენი ცხოვრება როგორ შეიძლება. ნახეთ, აი ზუსტად, ვაიმე ვერტო გავგიჟდე. ნახეთ, ხუთიანი პენტაკლებიდან გადახვალ 10-იან პენტაკლებს. გაიგეთ? თქვენი დარდი, თქვენი ნერვიულობა, თქვენი რაღაც რამხელა ნახტომი მოხდება. ანუ ამის შორის ხო არის, ჩემო გოგოებმა იციან, ხო? აქ არის რამხელა გზა გასავლელი, მე-6, მე-7, მე-8, ხო? სანამდე აქამდე მიაღწევ. მაგრამ თქვენ დაიმსახუროთ უკვე იმას, რომ ეგრევე აი ჯეკპოტი რომ მოიგოთ, გაიგეთ? ანუ მაგდაგვარი რაღაცა თემა.
ვიყავი, აი მე, ну, ჩემი სიტუაციაზე მე ხო ჩემ მაგალითებს ვამბობ. ვიყავი აი აქ მეხუთე ენერგიაში, ხუთიანში, კრიზისში, ფული არაფერი არ მქონდა, უცბად ჩემი ბრადდანიშნულება გაიქცა და მოხვდე 10-იანში. ანუ ეგრევე წამოვედნენ ხალხი, ესე ჩემი ინფორმაცია იყო და ეგრევე გადაიწყო ფინანსური შემოსავალი და გამოვასწორე ყველა ჩემი პრობლემა, რაც კი მქონდა. რატომ? იმიტომ რომ გავედი ჩემპერატდანიშნულებაზე და ნაკადით წამოვედი და სამყარო მაძლეს მადლიერებას ფულის სახით და პირველ რიგში იმ მადლიერებით, რომ მე ვიცი, რომ რასაც ვაკეთებ, ეს არის უნიკალური რაღაცა, იმიტომ რომ ხალხს ვეხმარები. აი ისეთ ყვავილები რო ადამიანებს ხოთ შეეს მე მიყვის ხალხ საქართველოში. ვაბეგო რომ ბევრ ხალხს არ მოსწონს ყვავილებს, როცა ჩუქნია. ეს ხო ჩემთვის რაღაცა სტრესი, მაგრამ ну это просто магалити ткви, хо? Ара обмышлёба. Нам схроби тортები, კავების შეკერვა, ვისაც ყოველს თავისი, მაგრამ როცა ნახავ თქვენ აი ამ სიტუაციას, თქვენ გამოდიხართ ეგრევე კრიზისიდან და ეგრევე შედიხართ 10-იანში. რასაც მე თქვენ გისურვებ, შემოლამაზებო, მიუყარხარ ძალიან და მადლობა. მით უფრო იმად, ვინც ამ წამამდე ჩემთან ბოლომდე იყო, აი თქვენთვის სიკეთე, სიუხვე, სიყვარული, ყველაფერი აბსოლუტურად, იმიტომ რომ თქვენ ნამდვილად ჩემები ხართ, რადგან აი ამ წამამდე იყავით ჩემთან და მოისმინეთ და ეს თქვენთვის არ იყო მოსაბეზრებელი, იმიტომ რომ ეს თქვენთვის იყო ინფორმაცია და მინდა რომ უბედნიერესები იყოთ ჩემო ლამაზებო.